დედამიწის საერთაშორისო დღე თბილისში სხვადასხვა ღონისძიებით აღნიშნეს. დედამიწის მოდელი ახალგაზრდების ჯგუფმა რუსთაველის პროსპექტზე სწორედ ამ თარიღის აღსანიშნად მიიტანეს. მწვერვალობაში პროფკავშირების წარმომადგენლებიც ჩაებნენ. პოლიეთილენის პარკებით და ცარიელი ბოთლებით სავსე მავთულის რგოლი აქციის ორგანიზატორებმა ადამიანებისგან დამიძურებული პლანეტის სიმბოლოდ აქციეს. დედამიწას, რომელზეც ჩვენ ვცხოვრობთ, უკიდურესად დაბინძურებულია დღესდღეობით და განსაკუთრებით დაბინძურებულია პოლიეთილენის ნარჩენებით. ეს საშიში არის იმიტომ, რომ პოლიეთილენი არახრწნადი ნივთიერება არის. მის დაშლას საუკუნეების ჭირდება. დაიცავი დედამიწა, უთხარი არა პოლიეთილენს. ეს საერთაშორისო დევიზია, რომელსაც თბილისშიც იმეორებდნენ. რატომ აღნიშნავს მსოფლიო 1990 წლიდან დედამიწის დღეს, ამის ასახსნელად აქციის ორგანიზატორებმა სპეციალური ბროშურები დაამზადეს. ადგილა დაბინძურებულია და ბევრი ხრის უადგილო ადგილას ცელოს. თქვენ თუ ასწავლით შვილს, რომ არ დაანა. რა თქმა უნდა. იქა დიდი დედამიწის დღეა. პროთ ეხლა გავიგე რომ საუბნები ასეთი საშიში იყო დედამიწის თო აწია გადავდებ ქუჩაში. მამთულის დედამიწა პარლამენტთან სიმბოლურად მიაგონეს. ვაპირებთ რომ ჩვენი ინიციატივა ეხებოდეს იმას რომ ერთჯერადი პოლიეთილენის პარკებისგან მაინც დავიცვათ ჩვენი დედამიწის ნაწილი რომელსაც საქართველო ქვია. აი ესეთი ინიციატივა იქნება ჩვენ დახურ 10 დღეში შევიტან ამ ინიციატივას. გარემოსდაცვის სამინისტროს პოლიეთილენის წინააღმდეგ გამართულ გამაფრთხილებელ აქციაში მონაწილეობა არ მიუღია. თუმცა მინისტრმა გარემოსდაცვის მოწოდებით აქცია მოსწავლეებთან მოაწყო. მოგითხრათ, რომ თელიერი ბედნიერი გამოვარდნილია გარეთ და დედამიწის დღეს აღნიშნავს ეთქი არ არის ეს. მაგრამ აი ბავშვები, გარემოსდამცველი სხვადასხვა ორგანიზაციების სამინისტროს თანამშრომლები ცდილობთ რომ აღინიშნოს, შევახსენოთ ადამიანებს რომ ერთი დღე შეიძლება იყოს ისეთი რო განსაკუთრებულად პატივიცეთ იმპლანტას სადაც ხოროთ. ხე ქართულ მიწაზე ამერიკის ელჩმა დედამიწის დღეს სიმბოლურად დარგო. ჯონ ბასთან ერთად ეს თარიღი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის აღსასრულებლად აღნიშნეს.